სიტყვაზე ჩამიჭირა რომ დამეწყო აქ songwriting-ის კურსების კითხვა თორცები workshop-ების ძალიან ნერვიულობ იმიტომ რომ არასდროს არ არავისთვის არ მისწავლები იმიტომ რომ მე მე თვითონ არ ყოლია და მე უყურებდი ხოლმე როგორ აკეთებენ მუსიკას და ეგრევე ისწავლე ტექნიკურადაც და ნუ არავის არ თქვია როგორ უნდა წარო და რა უნდა წარო მე არ მაქვს იმდენად არ მაქვს ორატორული ნიჭი იმდენად ვუარ ლაპარაკში რომ ცერჩენ პრეზენტაცია დაწერილი მაქვს და ძალიან ბოდიშმა წაგიკითხავ და ალბათ თვალებში შემოგხედა და მინდა ვთქვა რომ ეს workshop-ები არ იქნება თეორიაზე, საერთოდ მუსიკალურზე, იმიტომ რომ მე თვითონ არ მაქვს განათლება არც თეორიული და არც პრაქტიკული, ფაქტიურად, იმიტომ რომ ბავშვობაში რაღაცა 4 წელი თუ რაღაც ტიტულები ფორტეპიანოზე ვიარა და მეზის ღებოდა და გამოვედი და არ სამაუჩკა აბსოლუტურად და ეს იქნება პრაქტიკაზე დამყარებული კურსები სრული ადამიანთან შევქმნით რაღაცას და ვისაუბრებ და ამ პროცესს, რა მთავარი ამ კურსებში იქნება პროცესი. ოზე მნიშვნელოვანი. და მინდა გავამახვილო ყურადღება წინასწარ, რომ არ იქნება ასევე ტექნიკაზე, ან ტექნიკაზე. მე არ მეხება ტექნიკა, თქვენ მოხვალთ თქვენი, რაც იცით იმ სოფტით, არ მაინტერესებს რა სოფტი არის, თუ შეგიძლიათ მოხვიდეთ აკუსტიკური ინსტრუმენტით, თუ თქვათ კომპიუტერში არწერთ მუსიკას, მივესალმები ასევე ნებისმიერ ინსტრუმენტს. და ყველა თავის შეძლებს დაგვარა თავის სოფტში აწარმოს. თავარია რომ შევძლოთ ჰარმონიის წარმოება და ინსტრუმენტზე დაიწერება ეს თუ მასე რა ქვია პიანო როლში არ მაინტერესებს. ასე რომ ეს მომზადებული კონდეს რომ თავის ყველა რაღაცას უნდა ფლობდეთ, ანუ ტექნიკურად ცოტა მაინც რაღაც საუცნობ ფლობდეთ. ახლა მოკლედ გეტყვით აუტლაინზე, ანუ რა იქნება, კვირებს ეხლა არ გეტყვით ზუსტად, ანუ ესე მიწერე რომ პირველი სამი კვირა გვექნება ტრეკის დამზადება იმისთვის, სიმღერისთვის, ანუ ჰარმონიის წარმოება და ნუ რაც შეეხება ამ ტრეკს, ანუ არანჟიროკა როგორც არ უნდა იყოს და იქ რიტმის ხაზი იქნება თუ ჰარმონიის თუ არ ვიცი მილიონაირი, ეს შეიძლება გაიწელოს ან და შემოკვდეს, ამიტომ დროის განმავლობა, ანუ დროზე ვერ ვისაუბრებ, ხა ეს სამი კვირა იქნება თუ ორი კვირა თუ ოთხი, მაგრამ დიდი დრო დაჭირდება ყველაზე მეტი ამას, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემთვის სიმღერაში მუსიკას თვითონ. შემდეგ იქნება უკვე უშუალოდ, ანუ შემდეგ იქნება ტექსტზე მუშაობა სიმღერისთვის, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩემი სიმღერები, ანუ ეგრე ვიწყებ, რომ ჯერ მაქვს ტექსტი რაღაცა გარკვეული და ამ ტექსტის ინსპირაციით მე რო ვქმნი მუსიკას და ვადებ. ხშირად მარტო სახელი მაქვს მოგონილი რაღაც მომენტი, ამ სახელს დარქმევა და აქედან გამომდინარე მე. და შემდეგ უკვე იქნება ვოკალის დადება უშუალოდ და ნუ სხვადასხვა ხერხები ამ ვოკალის როგორ შეიძლება არასტანდარტული ხერხების ძიება რომ დაედოს ეს ვოკალი და დასრულება ამ ტრეკის. შემდეგ კვირები იქნება, ესე იგი იქნება კოლაბორაცია, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე და აქაც ანუ ჯგუფი დაიყოფა ორ ადამიანად ან სამად, არ ვიცი რამდენი იქნებით, მაგის ან მაგასთან ეს მე როგორ მოვიფიქრებ და მეც ასევე შევერწებ რაღაცას და ჩვენ გავაკეთებთ კოლაბორაციას. ეს იქნება ინტერნეტით თუ ადგილზე ვარ რაღაც, იმიტომ რომ მე მიყვარს ინტერნეტი კეთება, მე ინტერნეტით ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ინტროვერტი ვარ და არ მიყვარს ან და ბენჩი არასდროს არ მიმუშავია. ახლა ვუშავ პრინციპში პირველად ადამიანთან ერთად რაღაც ალბომზე და ძალიან მომწონს პრესის ჩემნაირია და ბევრს არ ვლაპარაკობ და რაღაც ინტერნეტით უგზავნით ერთმანეთს და მე რეპეტიციებზე ვიკრიბებით უბრალოდ და ვაკეთებ და ნუ ვისაუბრებთ, ვებნაირი საშუალებაა და რომელიც ვისაც როგორ მოგვეწონება ისე ვიმუშავებთ ამ კოლაბორაციაზე. ბოლო კვირები იქნება ქავერის გაკეთება, ჩვენი საყვარელი სიმღერას ყველა ავირჩევთ და გავაკეთებ ქავერს. ქავერზე ეს არის ანუ თავ
ასი ლეგალური მხარე აქვს ამას და რემიქსი არის ერთი ქავერი არის სხვა რემიქსისთვის შენ პულს ერთი ქავერისთვის არის ერთი მაგრამ აუცილებლად უნდა არ ვიცოდი მე და ერთხელ გავიღე ალბომისთვის Nine Inch Nails სიმღერა ერთი Trent Reznor-ის და გავაკეთე ჩემი აზრით ქავერი და უკვე ლეიბლი როცა უშვებდა ამ სიმღერას საერთული რაღაცა ისინი გაუჩნდა ლეგალური საკითხები, იმიტომ რომ Trent Reznor-მა თქვა, ძალიან დიდი ჩემი არის ეს ქავერი, ეს არის ჩემი ტექსტი და ამ Cal Batonმა სხვა მუსიკა შექმნა საერთოდ ამ ტექსტზე. და თურმე ეს მონახაზი უნდა იყოს აუცილებლად არსებული მელოდის, ნუ მოკლედ ამას ყოველთვის. ამაზე ყოველთვის ვისაუბრებ და მე ბოლო კვირას მინდა რომ მოამზადოთ რა ვიცი რა შეუქმენით აქაც გაკეთდება ამ ყოველთვის პრეზენტაცია და გავერთოთ და ვიმღეროთ და ლაივი გავაკეთოთ არც ეს აქ იქნება თუ სად მაგას მოვაკვარებთ. და მოვიფიქრებთ. ჯერჯერობით კითხავთ და მითხარით ახლა ბლა ბლა იქნება. ჩვენ რატო ლაპარაკობდენაც ვარ. ეხლა ცოტას წავიკითხავ, რაც მე ანუ რაზე რა ეგეთი იქნება. ამის მე არასდროს აღარ წაგიკითხავთ, არც უფრო გაჩვენებთ და რაღაცა ერთად ვიმსჯელებთ ამ ყველაფერზე, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ იცოდეთ, რომ ცდომილება არ იყოს მე რომ სად მოდიხარ, თუ მოდიხარ ამ კურსზე. ეს კურსი უფრო იქნება მუსიკაში აზროვნებაზე და პროცესზე კეთების და ამ პროცესის შეყვარების, იმიტომ რომ ჩემთვის პროცესი მუსიკის არის ყველაზე დიდი ინტიმურობის და თავისუფლების ზონა, ამაზე დიდი ჩემსაფერე და მაგიტომ დავიწყე მუსიკის კეთება საერთოდ დღემდე ვაკეთებ, რომ გავგიჟდი პროცესზე და ნუ ამაზე ფასეული ჯერჯერობით არაფერი არ მინახია. აუტკამი ნაკლებად მაინტერესებს დღესაც, ალბათ რაც ცოტა უნდა ამოვკაჩო ისე რომ მე რა უკეთესო წავიდე საქმეები და რაღაც, მაგრამ იმდანაც საოცრება არის ეს პროცესი, რომ მინდა რომ რაღაცნაირად გაგიზიაროთ, თუ ამას შევძლებ, ნუ მაგ რაღაცა დავაგროვე გამოცდილება ბევრი წლის მუსიკის წერის და სიმღერების და ვაცდები რომ გაგიზიაროთ ეს. და ყოველთვის არის ძალიან ფაქიზი შესვლა და დაწყება, იმიტომ რომ არასდროს ანუ ხარ აბსოლუტურად გაშიშვლებული და მარტო სამყარო შენ სამყაროსთან და შენ თავთან და არასდროს არ იცი ან გამომა ან არ გამომა და ვერ მართავ ამ პროცესს, არის უმართავ, იმიტომ რომ ყოველთვის ახალი არის, ყოველ დღე როგორც თქვა ადამიანი რომელსაც ისნობ ძალიან ბევრი წელია და განერ ყოველფერი მაგაზე საფუძვლად არაფერი არ იცი და არის ულევი აბსოლუტურად ესეთივე პროცესი მუსიკის კეთების და ნუ ეს ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ ძალიან მოსაწყენი იქნებოდა იგივე შეკვეთას რო აკეთებ, ძალიან მოსაწყენია, იმიტომ რომ იცი რა გაქვს მიზანი, მიზანს ისახავ და ხერხები იცი უკვე როგორ მიაღწევ ამ მიზანს და ნუ მან თიშა მთლიანად შენ რაღაცა წარმოსახვის თუნ არის ყველაფერს საერთოდ და აკეთებ ჯობს შენსას, მაგრამ თუ გვაქვს იმის დრო და საშუალება რომ უბრალოდ ჩვენთვის აკეთოთ მუსიკა, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის და კონცენტრირდებით ამ კურსზე, ამ პროცესზე, მოკლედ. ეხა დამოწერეთ სად ვარ. შუაში კითხებს დამისოთ, მე კარგად ვიგზავნოთ და რა ვიცი, პაუზასაც შევავსებ. ამ რა მუსიკა ჩავხდო. მუსიკას ყველა მე მოგასმენინებთ რაღაცას. ერთ რაღაცა კომპოზიციას მე იმის ირგვლივ ვისაუბრებ ცოტას და პროცესზე შექმნას და ამ ყველაზე. ხო და როცა მეკითხებიან ხოლმე, ზოგჯერ მეკითხებიან ხოლმე, რომ თბილისში ძნელია წერა, ხო ძალიან ძნელია ალბათ მუსიკის წერა, იმიტომ რომ არ არის ამდენის მანერი და რაღაც და მე მგონი რომ თბილისში აუტანელია ცხოვრება და შეუძლებელი, მაგრამ მუსიკის წერა არ არის საერთოდ მიკერძო, ანუ ადგილს არ ეკუთვნის, იმიტომ რომ ამ პროცესში ადგილი ხრება სრულიად. და არ ეკუთვნის, ანუ გეოგრაფია არ გააჩნია მუსიკას, იმიტომ რომ აზროვნების უკიდეგანობის შედეგი არის მუსიკა და არა რაღაცა ადგილის და კონკრეტული რაღაცა, ანუ იმდენად შინაგანზე არის ეს ყველაფერი დამოკიდებული და ჩვენ შინაგანი ხო უკიდეგანო არის რეალურად ჩავეძიებით ამას და იმიტომ რომ ამაზე იყოს მთელი ეს ყველაფერი ვისწავლოთ ჩაძიება და არ შეგვაშინდა სამში რომ თქვათ
იქ დაგხვდება ძალიან ძალიან რაღაცები, არ ვიცი, ლიმიტები, რომლებიც ჩვენში არის, და ძალიან ბედნიერი არის ადამიანი, რომ ძალიან ლიმიტ შეეჯახება და მე გადალახავს ამას ხო თავის თავში. ძალიან უკიდაგან ვარ, ძალიან დიდი ინსპირაცია ჩემთვის მოგზაურობა, იმიტომ რომ მოგზაურობ, მგონია რომ მუსიკაში ვარ შიგნით. და კარგ მუსიკას საოცარი არ არის, იმიტომ შეუძლია კარგ მუსიკას ამოგიღოს ეს თბილისიდან და წაგიყვანოს მოგზაურს ამოგზაუროთ ყველგან, საერთოდ გაცდიან პლანეტას და ყველაფერს. როგორც სუნს, ხო, სუნი არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ისეთი რაღაცა რამ, რომელსაც შეუძლია ჩვენი ქვეცნობიერება და ნამოიღოს სადღაცა, არ ვიცი, ადვილში ჩამარხული რაღაც მეხსიერება და გააცოცხლოს, აი დღეს დავინახო და ვიგრძნო ის განცდა განიცადე, რომელიც ორი თვის რო ვიყავი განიცადე, მაშინ ასე ეგრევე შეუძლია კარგ ხელოვნებას, კარგ მუსიკას. ჩემთვის არის ძალიან ახლოს სხვის ფანჯრებში ყურება მიყვარს ძალიან და ძალიან ახლოს არის ლიტერატურასთან, აი რომანთან ან მუსიკასთან, აგრო აი წარმოსახვას გიხსნის უცბად, რომ შიგნით წარმოიდგენ